ქალი მეწარმეებისთვის ასეთი ტიპის კონკურსის ჩატარება კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ვიზას აღებულ როლს და პასუხისმგებლობას, ხელი შეუწყოს მათ გაძლიერებას და განვითარებას, თავიანთი ბიზნესების განვითარებას. კონკურსის ფარგლებში ყურადღება გავამახვილეთ ისეთ ქალ მეწარმეებს, რომლებიც უკვე მართავენ საკუთარ ბიზნესს, მაგრამ სხვადასხვა სირთულეებს აწყდებიან ბრენდის კომუნიკაციის დაგეგმვაში ან ბრენდის სტრატეგიის დაგეგმვაში. შევარჩიეთ 10 ფინალისტი, რომლებსაც მიეცათ შესაძლებლობა დასწრებოდნენ უფასო საკონსულტაციო სესიებს ბრენდის ექსპერტებთან, რომლებმაც გაუზიარეს მათ გამოცდილება, როგორ უნდა აწარმოონ სწორი კომუნიკაცია, როგორ უნდა დაგეგმონ ბრენდის სწორი სტრატეგია. და შემდეგ უკვე ჟიურის წევრების მიერ შეირჩა 3 ფინალისტი, რომლებსაც შემდგომ Forbes-ი და ვიზა დაეხმარებიან თავიანთი პროდუქციის, პროდუქტის თუ კომპანიის უფრო ფართო საზოგადოებისთვის გაცნობაში. Forbes-ისთვის ძალიან დიდი პატივია, რომ იყოს აი ამ ფერხულში ჩართული, რომელიც ამოიწყო ვიზამ, მაგრამ ჩემი შესავალი ეკუთვნის თავარს, რომ მე დარწმუნებული ვარ, განცდა მაქვს, რომ ვიზასთვის she's next პლატფორმა იქნება მუდმივი. იმიტომ რომ ამ ყველაფერმა აჩვენა უმთავრესი, ეს ანთებული არაჩვეულებრივი ქალბატონი მეწარმეები, რომელიც წელსაც ვნახეთ, თითეული მათგანი ნახავს she's next-ში მონაწილეობის სიკეთეს. მე არ მინდა რომ ეს პლატფორმა გაჩერდეს, ოღონდ ეს მინდა რომ ეს მოძრაობა იყოს ორმხრივი. ამისთვის ყველაფერი გააკეთონ ორგანიზატორებმა და ინტერესი კი იქნება მუდმივად. ყველა ახალი წამოწყება და არსებული ბიზნესის განვითარება მნიშვნელოვანია როგორც ქვეყნისთვის, ისე ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებისთვის. ეს არის პროექტი, რომელიც ამჯერად ქალბატონებს ეხმარებათ უფრო კარგად წარმოაჩინონ თავისი ბიზნესი და გახდნენ უფრო წარმატებულები. TBC ბანკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქალების მხარდაჭერა, განსაკუთრებით ქალი მეწარმეების. ამ მიმართულებით ჩვენ არაერთ საინტერესო პროექტს ვახორციელებთ და ამჯერად მოხარული ვართ, რომ შესაძლებლობა მოგვეცა ვიზასთან და Forbes Georgia-სთან ერთად ასეთ შესანიშნავ პროექტში მიიღო მონაწილეობა. ეს მგონია რომ ქალებისთვის ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო ბიზნეს უნარები განვითარებინათ და ასევე მიიღოთ ინფორმაცია და გამოცდილება დარგის ექსპერტებისგან. ასევე მნიშვნელოვანი აღმოჩენა იყო ჩემთვის ამ პროექტის მანძილზე, რამდენად ხომაკობენ ეს ქალბატონები ერთმანეთს და რამდენად მხარში უდგნენ ერთმანეთს. ვფიქრობ რომ ეს ძალიან კარგი გამოცდილებაა მათთვის და მომავალში ეს გამოცდილება ძალიან დაეხმარებათ მიზნების მიღწევაში. თუ გვინდა განვითარებული ქვეყანა, გვჭირდება მეტი ქალი ბიზნესში, განათლებაში და პოლიტიკაში. ვფიქრობ ვიზას ეს არაჩვეულებრივი პროექტი ხელს უწყობს ქალების განათლებას და ქალების ბიზნესის გაძლიერებას. შესაბამისად, ვიღებთ განვითარებულ ქვეყანას, რაც ჩვენი ეკონომიკის განვითარების დიდი საწინდარია. პირველი ქართული თანამედროვე ხელოვნების ონლაინ მარკეტპლეისი Art Inception-ი. განსა კიკალიშვილი. საბავშვო პროდუქტების ელექტრონული კომერციისთვის განკუთვნილი პლატფორმა Happy Kids G. იმოცავთ მარია. მადლობა ზარინი არველოდი. და მესამე გამარჯვებული ტანსაცმლისა და აქსესუარების წარმოება ბრენდული სახელწოდებით Hamo. მარია კაბეიძე. უღმესი მადლობა, მადლობა. ადგილობრივი მცირე და საშუალო ბიზნესების ხელშეწყობა და მათი გაციფრულება ვიზა სტრატეგიის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილია. იმიტომ რომ სწორედ ეს ბიზნესები წარმოადგენენ ეკონომიკის მამოძრავებელ ძალას და ჩვენ მათი გაძლიერებით ვაძლიერებთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას.